რა თქმა უნდა, უამრავი პრობლემა ახლავს, ხან სათვალე ხან იკარგება, ხან დავაჯდებით გავტეხავთ, ხან რაღაც, ანუ აი ხან თავზე ხან თავზე და ვერ პოულობთ, კი ბატონო, კი. და გარდა ამისა, ნუ კონტაქტური ლინზები კიდევ უფრო რთულად მოსავლელია, იმიტომ რომ ყოველ ღამე უნდა ამოიღო, ჩადო იქ კონტეინერში რაღაცა სითხეში უნდა მოათავსო, რომ არ დაინფიცირდეს, რაღაცა ვადები აქვს, უნდა გამოცვალო და ასე შემდეგ. ყველაზე მარტივი გამოსავალი ალბათ ამ ყველაფრისგან არის ლაზერული კორექცია. სხვადასხვა ტიპები არსებობს ამ ლაზერული კორექციის, თუმცა ეს სტანდარტული ლაზერული კორექცია რაც არის, ეს არის ეგრეთ წოდებული ფემტო-ექსიმერ ლაზერული კორექცია, რომელიც არის ჯამში 10 წუთიანი პროცედურაა. აქედან ერთი ლაზერი, როდესაც მუშაობს, სულ 6 წამი ჭირდება ერთ ლაზერს, მეორე ლაზერს გააჩნია რამდენი გაქვს მინუსი, დაახლოებით 10-12 წამის განმავლობაში შეიძლება, ნუ რაღაცა -3, -4 შემთხვევაში გაგრძელდეს. არის რაღაცა ერთადერთი რაც არასასიამოვნოა, დაახლოებით 30 წამის განმავლობაში რაღაცა გადევს და თითქოს აწובה თვალს, აი ეს არის ანუ დისკომფორტი არის მინიმუმამდე, ხო, დაყვანილი პროცედურის. აბსოლუტურად მინიმუმამდე.